მე ბარსელონას დნმ შევინარჩუნე. ალვარესი მოვიყვანე და არა ჰოლანდი და ვთანხმდებით რომ ბარსელონას DNM. რა უნდა ალვარესი ჰოლანდი. ჰოლანდი რომელიმე მაინც იყიდა. მართლა. რამდენად? 150. არ მყოფნის. 35. მინუსი შემიძლია და სხვა? ბიჭო რაფინიაზე გაყიდი, მე ვერ ვყიდი რა. მომეცი. მინუსში მივდივარ. არა, რომ მომეგეცით, რომ მომეცი, უნდა ივაჭროთ. 150, 155. 155 155 უშვებ? 160. 160. 100 ე გეყო, გეყო, შეჩემა, გეყო. 60 რა გინდა კაცო, ვალს ვიღებ. აა 5 მივუმატე მაგას, 5 მილიონი. 170. 175. 175. 180. 195. 195 მილიონი. ანუ 200. 200 მილიონი. 210 მილიონი. შეჩემა. არა, რა ერლინგ ჰოლანდი მჭირდება. ალვარესი მოვიყვანე და არა ჰოლანდი და ეხა რამდენს ვიხდი და ვის გააჩნია? გაყიდი? რაფინიას ყიდი შეჩემა? გავყიდი რა უკრა ეხა ჰოლანდი თუ მომყავს რაფინიას გავყიდი როგორმე. 220. 220. აუ, ეს ტიპი ვინ არის? აღარ მეყოფა რაფინიას 230. მოიყვანს ალბათ ალვარეს. 235. ალვარეს აღარ მოიყვანს, ეს შანსი არ არის იმიტომ რომ რა. დაუნგრეიდი იქნება. ალვარეს აღარ მოიყვანს. 200 რამდენიო? 35. მე საერთოდ არც ამი ერთი. მიხსენებია ხო ჩემი. 245. 250. 200 255. ბიჭო! ვერ ანუ ისე არის, ბიჭო, მჭირდება იქ ტიპი. ალვარესი მოვიყვანე და არა ჰოლანდი და 255-ზე ვართ. 1 260. 260. 265. ერლინგ ჰოლანდი ხდება. რა ხდება? ანუ ეს მესი არ 270. 1 2 3.